Ciherti botli ludistui, șezgudulii, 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 Rariz განათლების სამინისტროს მთავარი ამოცანა. Ჩვენი ამოცანა არის თითოეულ პედაგოგს შეუქმნათ კომფორტული გარემო. Შაშკინის მოადგილეს ერთი და იგივე პასუხი ჟურნალისტის განსხვავებულ კითხვებზე. Ჩვენი ამოცანა იყო რომ მეტი კომფორტი შეგვექმნათ. Ორთვიანი წინასწარი პატიმრობა ნიკორას მაღაზიიდან ერთი ბოთლი ლუდის ქურდობისთვის. Ბავშვი, რომელიც 15 წლისაა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონია, გლდანის მერვე საპყრობილეს საავადმყოფოში მოათავსეს. Მაშინ, როდესაც არასრულწლოვანს პატიმრობა მიუსაჯეს, საღაზინო ადვოკატი დავით ბოჭერიშვილი პროცესს არც კი დასწრებია, ის არც ოჯახის სატელეფონო ზარებს პასუხობს. Მოზარდმა არც ის წერა კითხვა, ის არ არის ადეკვატური, მისი ოჯახი კი სიღარიბის ზღვარზეა. Სად არის ამ დროს კომპანია ნიკორა, რომლის კუთვნილი ერთი ბოთლი ლუდის გამო უნარ შეზღუდული ბავშვი დღეს ციხეში ზის. Შეზღუდული შესაძლებლობების მქონე 15 წლის მოზარდს ერთი ბოთლი ლუდის ქურდობისთვის სასამართლომ ორთვიანი წინასწარი პატიმრობა მიუსაჯა. Ოჯახის ინფორმაციით ის ამ დროისთვის გლდანის მერვე საპყრობილის საავადმყოფოში იმყოფება. Იმ ღამეს იქ დატოვეს თუ ეგრევე წაიყვანეს, აღარ ვიცი, ბავშვს არ გვანახებენ, როგორ არის, რა არის, ეპილეფსიანია, იძახიან, რა ვიცი, ექიმებიო და რაღაცა არიანო, მაგრამ რა ვიცი, ბავშვი როგორ მდგომარეობაში საერთოდ არ ვიცი. Მოზარდის უფლებებს სახაზინო ადვოკატი დავით ბოჭორიშვილი იცავს. Თუმცა როგორც ბრალდებულის მამა აცხადებს, განაჩენის გამოტანის პროცესში ადვოკატი სასამართლო პროცესზე არ იმყოფებოდა. Ამას გარდა ოჯახის წევრები ადვოკატთან დაკავშირებას უშედეგოდ ცდილობენ. დავით ბოჭორიშვილს ვეთ ჩვენ დაუკავშირეთ. დაურეკე მერე იქიდან ადვოკატს და მითხა რომ 10 წუთი დამირეკეო, 10 წუთი დამირეკე და დაურეკე 15 წუთი დაურეკე და მითხა რომ ჩუმად მითხრა არ ცალიო ეხლაო და მერე დამირეკეო. Იმის მერე ვრეკავ, ვრეკავ და მითიშავს, აი ტელეფონს მითიშავს. შემთხვევა 17 მაისს კოსტავას ქუჩაზე ნიკორას მაღაზიაში მოხდა. აქ ამბობენ რომ 15 წლის მოზარდი 5 ლარი და 50 თეთრის ღირებულების ლუდის მოპარვას ცდილობდა. Noi parafrasmeni, da, în șemtul se pune privirea gireba muahdina, consultația gamoidaha, sapatul poliția. Ოჯახის წევრების განცხადებით მოზარდი შეზღუდული შესაძლებლობების მქონეა და საკუთარ საქციელს ვერ აცნობიერებს. Ის გოცირიძის სახელობის ფსიქონევროლოგიურ დისპანსერში აღრიცხვაზე იმყოფება. Табуთები მიტანილი იყო, ბავშვს ფსიქიურად მოშლილი რო არის და ეპილეფსიანია და 14 არასრულწლოვანია და ქცევითი ის აქვს მოშლილობა. Mainz ar გაითვალისწინეს ესა. Სასამართლოს გადაწყვეტილებას უსამართლო და არაჰუმანურად მიიჩნევს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. Ფაქტობრივი გარემოების გათვალისწინებით ფიქრობ, რომ სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება წინა სასამართლოს ხდომამდე ამ პერიოდის სახვითი ღონისძიების სახით დაპატიმრების შეფარდების შემთხვევაში არის ზედმეტად მკაცრი. 15 წლის პატიმრის საკითხის გარკვევა სახლჯელ ასრულების მინისტრთან მსადეთ, თუმცა ხათუნა კალმახელიძეს მეცხრე არხის შეკითხვა არც კი მოუსმენია. Ცოტა ხნის წინ გავცერდა სახალხო დამცველის განცხადება, სადაც გიორგი ტუღუში რეკომენდაციით მიმართავს ხათუნა კალმახელიძეს, რომ 15 წლის ბრალდებული გადაიყვანონ შესაბამის დაწესებულებაში და გაუწიონ შეძლების დაგვარად დახმარება. Სიუჟეტის მზადების პროცესში ჩვენ დაგვიკავშირდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი ოჯახის წევრების თანხმობის შემთხვევაში, რომ დაეხმარონ ამ პატიმარს. Მადლობა გიორგი მანჯავიძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Mukhara terori gakotreba usamartlo martsajuleba da ojakhis tsavrebze zemokmedeba es is arasruli kriminaluri arsenalia romsa chveni khelisupleba biznesmenebis tsinaamde giqenebs am ganchadebas amjamat shveitsariashi mqopi kartveli biznesmeni david begiashvili avtselebs da biznes sektor saakashulis rejimis tsinaamde gaertianebisken mouzodebs begiashvili holding vake 5-is da albatros jgupis damfuznebelia is khelisuplebas klanur martvelobashi da biznesis monopoliashi adanashaulebs shetitsnili braldebebi dakavebebi sakhali
ხელისუფლო ბიზნესის სასარგებლო გარიგებები, ქონების გაჩუქება ხელისუფლების ჩრდილ ქვეშ ყოფირებზე, ესაა საგანგაშო და ერთადერთი რეალობა ბიზნესის სივრცეში, წერს თავის განცხადებაში დავით ბეგიაშვილი. ლუქს პროდუქციის მაღაზიათა ქსელის მფლობელი რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ტელეფონით ჩავწერეთ. Poliției Academiei Rectorii განათლების ეროვნული ცენტრის დირექტორად, პოლიციის ჩინიანი თანამშრომლები კი გამოცდებზე. Წინასწარ გავრცელებული ხმები გამართლდა დიმიტრი შაშკინმა, მაიაბი მინოშულის პოსტზე პოლიციის ლეიტენანტი დანიშნა. Თავის მხრივ ცენტრის ახალი ხელმძღვანელი ლეიტენანტი ხატია დეკანოიძე არ გამორიცხავს, რომ გამოცდების ეროვნულ ცენტრში კადრების ნაწილი სწორედ პოლიციის აკადემიიდან წაიყვანს. Mi ar mai interesat mati uco, mama vali gada scotile pe vita gada hedobi, s-ar stau cu alicopana, visat surșe uzlia darces, visat arsurșe uzlia ardarces. Hatia, decanoidzem gamustebis, erunul centrism șaubași, ahali etapi unda daic, hozda gamustebi, holazet armate boladunda ceataros. Canat lebisa de medicinie rebis ministris, aseti davale bice udga, sakmenubas poliției, academis opili rectori. Desari sadamiani romelic, ce mi azrit, ahali etapze, gada iquans, canat lebis reportis. Ეს არის ადამიანი, რომელიც სარგებლობს სრული ნდობით. Დეკანოიძე ზენდობიან უმაღლესი სასწავლებლების ხელმძღვანელები და სკოლის დირექტორების, რომლებიც დღეს განათლების სამინისტროში საგანგებოდ მიიწვიეს. Მე გეუბნები დღეს ჩემ პოზიციას, რომ ქალბატონი მაია განსათავისუფლო იყო უფრო ადრე მეთქი. Ეს არ არის უბრალო ამბავი, კიდევ ერთხელ ამბობ, რომ მე ვიცნობ ბევრი ადამიანს, ვინც იქ მუშაობდა, ესენი არიან ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ადამიანები. Da, რაღაცა დრო ცხადია დაშიფრდება იმას, რომ ანალოგიური კვალიფიკაციის ადამიანებით შეიცვლოს ეს სამსახური. Ის კი არ არის მთავარი, რომ პოლიციის აკადემიის რექტორი ცვლის. Ზოგადად ვინმე რომ ცვლის, აი ამას ვაფასებ ნეგატიურად, თორემ თავისთავად პოლიციის აკადემიის რექტორის მიმართ, ქალბატონი ხატიას მიმართ, ვერა არაფერი ცუდი არ შემიძლია ვთქვა, იმდენად ამდენად არ ვიცნობ. Არც კარგი არაფერი შემიძლია ვთქვა, არც ცუდი, არასოდეს შეხვედრივარ შემცხოვრებაში. Შემცვლელი შეფასებისას კორექტულია გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი დირექტორი, თუმცა მაიამი მინოშულს არც ეს ფაქტი გამორჩენია. Სამინისტრომ დირექტორების კონკურსი რო ჩაატარა, პირველი ჩვენ გთხოვა და ნუ ჩვენ უბრალოდ ვერ შევძლებდით ვერაფრით ამის მომზადებას მოკლევადაში და შემდეგ პოლიციის აკადემიამ ჩაუტარა ტესტირება დირექტორების შესარჩევი კონკურსის და ნუ რა ვიცი, რა გითხრათ, ახლა ამას მე მგონი კომენტარიც არ ჭირდება. Poliției Academiei oficialul Guerze Hatia de Canoize am drum de șinegan sacmita sa ministrul sa staulul dat se bule bis hamzuan la daris mohsenie buli. Trăidanchi, poliției leitenanti de Canoize sa cartulul și sa gamosto proces ce ai bareps. Poliției Academiei copilul rectoris gamostebis eronul centris hamzuan la danișu arga cu rebia, filogis mestine bata doctor suasin magla perides, romul zamgadat cu telebas, helis plebis mier, are buli politicis gagze leba da paseps. Საზოგადოება თვლოდება, რომ ამას არ გაამართლებენ, არა, რასაკურველი სამინისტრო ამას ყველაფერს გაამართლებს და ყველაფერს დაარქვეს, რომ ეს არის საუკეთესო გადაწყვეტილება და რომ სწორედ აი ამ გადაწყვეტილებისთვის ვიდიოდე. Ეს სხვადასხვა სამინისტროს ეს პოზიცია საერთოდ ჯდება იმ პოლიტიკაში, რომელიც საერთოდ ხელისუფლებაშია. ყველაფერს, რასაც აკეთებს ხელისუფლება, ეს არის საუკეთესო. Თუ წყალი ჩამოდის აშენებულ შენობაში, ეს არის საუკეთესო გადაწყვეტილება.
Hatia Dekanovicis, გამოცდების ეროვნულ ცენტრად დანიშნვას მოყვა ასევე სხვა საკადრო ცვლილებას შინაგან საქმეთა სამინისტროში. დავით აფრაზიძე, რომელიც ამ დრომდე შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივის დირექტორის მოვალეობას ასრულებდა, იკავებს მის ადგილს და დღეიდან დავით აფრაზიძე ხდება საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის აკადემიის რექტორი. რაც შეეხება მაიამი მინოშვილს და სამსახურიდან წამოსულ 60-მდე მეთანამშრომელს, მათ გამოექო მაგა ორგანიზაცია კომაგი, ისინი ამბობენ, რომ მზად არიან დაეხმარონ, როგორც მაიამი მინოშვილს, ასევე თანამშრომლებს და აუნაზღაურონ გადაუხადონ ის თანხა, რასაც ისინი იღებდნენ ყოველთვიურად შრომითი ანაზღაურების სახით. თუმცა კომაგს ამ დრომდე არც მაიამი მინოშვილი და ცენტრის სხვა წამოსული თანამშრომლები არ გამოხმაურებიან. Განათლების მინისტრის ახალ საკადრო პოლიტიკაზე მალხაზ შკადოა საუბრობდა. Მადლობა. Განათლების მინისტრის გამოცდების ეროვნული ცენტრის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი სისხლის სამართლის დანაშაულში ზდებს ბრალს. მაიამი მინოშვილი ამბობს, რომ დიმიტრი შაშკინის უწყებამ 600 ყალბი ატესტატი გასცა. ეს არის კრიმინალი, აცხადებს მიმინოშვილი. მე არ ვარ კრიმინალი, პასუხობს შაშკინი და წაყენებულ ბრალდებებს უარყოფს. თუმცა იმას ადასტურებს, რომ საქართველოს საშუალო სკოლის დამამთავრებელ გამოცდებში ჩაჭრილ მოსწავლეებს უცხოეთის უმაღლეს სასწავლებლებისთვის სპეციალური ატესტატი მისცა. 2011 წლის საატესტაციო გამოცდებში 600-მდე სტუდენტი ჩაიჭრა და განათლების მინისტრის ბრძანებით მათ ყალბი ატესტატები გადაეცათ. მაიამი მინოშვილის ამბრალდებას დიმიტრი შაშკინმა დღეს ვრცელი კომენტარით უპასუხა. განათლების მინისტრი ამბობს, რომ 498 პირზე ნამდვილად გასცა სპეციალური ატესტატები, თუმცა გაყალბების ფაქტს სიცრუეს უწოდებს და განმარტავს, რომ სპეცსერიის ყველა ატესტატს დამცავი ნიშნები ჰქონდა და განათლების შესახებ კანონის საფუძველზე გაიცა. მინისტრს თეორიულადაც შანსი არ არის, რომ შეცვალოს ეს ბაზა. მხოლოდ მაიამი მინოშვილს ჰქონდათ სტომა, უბრალოდ მაიამი მინოშვილის თანამშრომლებს ჰქონდათ სტომა ამ ბაზასთან. ბაზებთან, რა თქმა უნდა, ხელმისაწვდომობა მხოლოდ და მხოლოდ გამოცდების ეროვნულ ცენტრს ჰქონდა, კერძოდ საინფორმაციო ტექნოლოგიების ჯგუფის დეპარტამენტს. Და სწორედ ამ ბაზებთან ხელმისაწვდომობა მარტო ჩვენო ჰქონდა, იმიტომ გამოაშკარავდა ეს ამბავი. მიმინოშვილის განმარტებით ეგრეთ წოდებული სპეცსერიის ატესტატები, რომლებიც ძირითადად საქართველოში მცხოვრებ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებზე გაიცა, მათ საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში ჩაბარების უფლებას ართმევდა. ასეთი ატესტატებით აბიტურიენტებს სწავლა საზღვარგარეთ უნდა გაეგრძელებინათ. შაშკინი ამგვარ განცხადებას ეროვნული შუღლის გაღვივების მცდელობად აფასებს. სკამის დაკარგვის შემდეგ ერთ წელიწადში თურმე ახსენდება, რომ მინისტრი არის კრიმინალი და თვითონ ამბობს, რომ ეს თურმე ერთი წლის წინ მინისტრმა ჩაიდინა დანაშაული. ყველა ეს მონაცემი, ყველა ეს ინფორმაცია მოვაგროვე და გადავეცი გენერალურ ინსპექციას, მიმართე ოფიციალური განცხადებით. აგვისტოშივე, როგორც კი გაირკვა ეს ამბავი, როცა პასუხი მივიღე მინისტრისგან, პირველ რიგში მინისტრი ჩავაყენე ნამდვილად საქმის კუში. მე ნამდვილად ვიფიქრე, რომ მინისტრი არ იყო საქმის კუში. დარწმუნებული ვიყავი, რომ რაღაცა მოხდა იქ და ვიღაცა გააყალბა ეს ატესტატები, მაგრამ პასუხი იყო, მე ეს ვიცი ყველაფერი. გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლების ნაწილი ყალბი ატესტატების გაცემას ადასტურებს. ნაწილი კი ამ თემაზე კამერებთან საუბარს გაურბის. განათლების სამინისტროს ირგვლივ ატეხილ აჟიოტაჟს კიდევ ერთი გმირი დაემატა. კოკა საფერთელაძე, მინისტრის მოადგილე, რომელიც ჟურნალისტის 6 განსხვავებულ შეკითხვას ერთი და იგივე წინადადებით პასუხობს. არადა საფერთელაძეს მედიასთან მუშაობის გამოცდილება ჯერ კიდევ მოკავშირიდან აქვს. განათლების სისტემაში სასჯელ ახსულების სამინისტროდან მოხდა, თუმცა კარიერას ის მოქალაქეთა ახალგაზრდული კავშირიდან იწყებს. მინისტრის მოადგილე საკუთარი განცხადებების გამო ყურადღების ცენტრში პირველად არ ხვდება. ჩვენი ამოცანა იყო, რომ მეტი კომფორტი შეგვექმნათ. ჩვენი ამოცანა არის თითოეულ პედაგოგს შეუქმნათ კომფორტული გარემო. ჩვენი ამოცანა იყო, რომ მეტად უფრო კომფორტულად. გამეორება, რომ თხოვნისდედა ალბათ ამის დამტკიცებასა და განათლების მინისტრის მოადგილეს პირველ არხთან ინტერვიუში. უფრო მეტი კომფორტი როგორ. ჟურნალისტის 6 შეკითხვას მან იდენტური პასუხი გასცა. ჩვენი ამოცანა არის პედაგოგს შეუქმნათ მეტი კომფორტი. განსხვავებული პასუხები მხოლოდ მე-7 და მე-8 კითხვას მოხვა. კაცრი კრიტერიუმების შემოღებისაკენ დამდულოთ. და რატომ? მეცხრე კითხვამ კი კოკა საფერტელაძე გააქცია. ეს ინტერვიუ სოციალური ქსელების ჰიტად იქცა. კოკა საფერტელაძეს Facebook-ზე საპატიო ვირტუალური დაფაცკი მიუძღვნეს. ინტერვიუს ავტორი დავით პაიჭაძე საფერტელაძის პოპულარიზაციაში თავის წვლილს უარყოფს. ჰიტად მე ეს არ მიქცევია, ჩემი წვლილი მათ ნულოვანია. პატეოსთან ვწელობდი ჩემი პროფესიული მოვალეობის შესრულებას, ანუ იმ კითხვებზე პასუხის მიღებას, რომელიც მიმანჩნევ ჩემი შეკითხვები არ არის მარტო, იმიტომ რომ თქვენს, მეზე და სხვა ჟურნალისტებს კითხვა სვამთ მოქალაქეთა სახელით. ასევე დიდი ფული
Uco meure treia Guliana Dicinis PR tehnologii Soso Galumashvili. Tumca miichnevs rom sazogadoebas, ganatlebis saministrosgan sva molodini aqs. Es adamiani aris ganatlebis ministris moadgile da ganatlebis adne kartvelebis damokidebuleba aseti tipis აგდებითი არ შეიძლება. ჟონგლიორობა შეიძლება ბევრი თემებით. შეიძლება გარკვეული შოუც კი დადგა, მაგრამ არა განათლებაში. სეფერტელაძის თემა დღეს მინისტრამდეც მივიდა. დიმიტრი შაშკინისგან განსხვავებით კომენტარს ყოფილი მინისტრი კახა ბენდუკიძე არ გაქცევია. ჩანაწერის ნაწილი ნახმენ დამეცინის ნაწილი. კოკა სეფერტელაძის ისეთივე მოსაწყენი ჩანაწერი, რომელზეც კახა ბენდუკიძეს ჩაეძინა, ინტერნეტში ბევრია. მაშინ პირველმა მან მესროლოს ქვა. დადგნენ უკვე აღამახმათხანის მურვანყროს და აბიბ იბნ მასლამას გვერდით. აი ამ ტერიტორიაზე სადაც ხარ ჩვენ დგავართ იქნება სემირამიდას დაკიდული ბაღები. აქ წარმოდგენილი დამწერლობის ნიმუშები არის ნომერ პირველი საგანი საგანთა შორის. სახელმწიფო სამსახურებიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებულ საჯარო მოხელეთა რიცხვმა იმატა. ასეთ დასკვნას ის არასამთავრობო ორგანიზაციები აკეთებენ, რომლებიც წინასაარჩევნო პროცესის მონიტორინგს აწარმოებენ. სახელისუფლო გუნდში საჯარო მოხელეთა პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაციას კატეგორიულად გამორიცხავენ, თუმცა არასამთავრობო სექტორში პოლიტიკური ნიშნით დევნის თაობაზე ათეულობით საჩივარია შესული. ქეთევან ტომარაძე პარლამენტში 16 წელია მუშაობს. ყვება რომ შარშან არაერთი თანამშრომელი განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო სამსახურიდან დაითხოვეს, თუმცა არ მალავს რომ თავადაც განსხვავებული ხედვა აქვს. მე ძალიან კარგად ვიცი აპარატის თანამშრომლების განწყობა, რადგან ისინი პირადად ჩემთან საუბარში გამოხატავენ თავიანთ პოზიციას და დადებითად ხვდებიან იმ ფაქტს, რომ მე ვთქვა შემიძლია ჩემი შეხედულებებს, ჩემს შეხედულებებზე თავისუფლად ვილაპარაკო. ემუქრება თუ არა სახელმწიფო მოხელეებს სხვადასხვა პოლიტიკური სიმპათიების გამო სამსახურებიდან გათავისუფლება. ამ საკითხზე საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრთა პასუხი განსხვავებულია. არასდროს მსგავსი კითხვაც კი არ დაგმისვამს და არც მე და არც შემ კოლეგებს, თუ რომელ პარტიას ემხრობა, არც ვიცი უბრალოდ ისინი რა პოლიტიკური გემოვნებისანი არიან. ამიტომ ეს არის ჩემთვის მიუღებელი, ჩემთვის კი არა, ჩვენი გუნდისთვის. განსაკუთრებით რა თქმა უნდა ადმინისტრაციულ ორგანოებში და ადმინისტრაციულ სამსახურებში დასაქმებული ადამიანები პოლიტიკური ნიშნით არიან სერიოზული ზეწოლის ქვეშ და ბუნებრივია რომ მათი სამსახურიდან გათავისუფლების არაერთი შემთხვევა დაფიქსირებულა. პოლიტიკური შეხედულებების გამო საჯარო სამსახურიდან დათხოვნის არაერთ ფაქტზე საუბრობენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. როგორც აქ ამბობენ, ეს არათუ კანონდარღვევაა, არამედ სისხლის სამართლის დანაშაულიც. ვართ არაერთი ფაქტის მომსწრენი, როდესაც ადამიანები აცხადებენ, რომ ისინი სამსახურებიდან დაითხოვეს სწორედ იმის გამო, რომ არიან განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მატარებლები ან მათი ახლობელი ადამიანები არიან ოპოზიციურ პარტიებთან დაახლოებული. დევნა პოლიტიკური ნიშნით პოლიტიკური შეხედულებების გამო ადამიანებისა სისხლის სამართლის კოდექსით იცით აკრძალული ქმედება და დასჯადი ქმედება. პოლიტიკური შეხედულებების გამო სამსახურიდან გათავისუფლების ყველაზე მეტი შემთხვევა პედაგოგ მასწავლებელთა შორის დაფიქსირდა. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში საჯარო სკოლებიდან ამ მოტივით 20 მეტი პედაგოგი დაითხოვეს. თქვენ უყურებთ M9:09-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. საქართველოს პრეზიდენტი რუსეთის სამხედრო აგრესიის შესაძლებლობაზე მორი განცხადებას აკეთებს. მოსალოდნელი დესტაბილიზაცია ეს წინადადება, როგორც წესი მოსალოდნელი არჩევნების წინ ხდება აქტუალური. სამხრეთ კავკასიაში საომარ მოქმედებებს მიხეილ სააკაშვილი ოქტომბერში სწორედ საპარლამენტო არჩევნებისთვის ელის. საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღების მისაპყრობად კი საქართველოს პრეზიდენტი ხმამაღალ განცხადებას ლატვიიდან აკეთებს. რუსული აგრესიის შესაძლო განხორციელების თემა საქართველოს პრეზიდენტს მსოფლიო პოლიტიკურ სამშაუროზე კიდევ ერთხელ გააქვს. ლატვიის პრეზიდენტ ანდრის ბერძინშთან შეხვედრისას გაკეთებულ განცხადებაში მიხეილ სააკაშვილმა ამჯერად მოსალოდნელი საფრთხის დროც დაასახელა. მათ მორიგ შემოტევას ოქტომბრის არჩევნებზე ველოდები მგონია, რომ ეს მცდელობა წარუმატებლად ჩაივლის. რუსეთთან შეძლების დაგვარად კონსტრუქციული ურთიერთობის შენარჩუნებას ვცდილობთ, მაგრამ რუსეთთან თანამშრომლობისთვის ჩვენი დამოუკიდებლობის დათმობას არ ვაპირებთ. რუსული არმიის შეიარაღებული თავდასხმის შესაძლებლობას თბილისში არ გამორიცხავენ. პარლამენტში მიიჩნევა, რომ მორიგი აგრესია შესაძლოა ჩრდილო კავკასიასა და რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაგეგმილი სამხედრო ცვლილების სახით განვითარდეს. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ანალოგიური ცვლილებები ბევრად უფრო მცირე მასშტაბის წინ უძღოდა 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომს, რა თქმა უნდა, გვაფიქრებინებს იმას, რომ ეს ცვლილებები შესაძლებელია გახდეს ძალიან
მნიშვნელოვანი ფაქტორი საქართველოს შიდა პოლიტიკური პროცესების, ასე ვთქვათ, მიმდინარეობის დროსაც. თვითონ და ვთქვათ, საარჩევნების შედეგებით უკმაყოფილო ძალებმა მოაწყონ რაღაც დაძაბულობა, ნუ ყოველ შემთხვევაში ფორმა ალბათ ძნელი საწინასწარმეტყველოა, რა ფორმით შეიძლება განვითარდეს ეს პროცესი, მაგრამ ეს საფრთხე რა თქმა უნდა არსებობს. სახელმწიფო პროგნოზის ამგვარი სცენარით განვითარებას არა საპარლამენტო ოპოზიცია კატეგორიულად არ ეთანხმება. კოალიცია ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ სადამკვირვებლო მისიების სიმრავლე კრემლის სავარაუდო გეგმას განხორციელების საშუალებას არ მისცემს. ჩვენ არანაირ პროვოკაციას არ უნდა აუყვეთ, ეს არის ძალიან სერიოზული პასუხისგებლობა, რომელიც ეკისრება პირველ რიგში ხელისუფლებას, ბუნებრივია, რათა არ აუყვეთ და არ ვიყოთ ჩათრეული, თუკი ამდაგვარი დაგეგმილია. ექსპერტებისთვის სახელმწიფო პროგნოზებს ერთი მიზანი აქვს და ის არჩევნებს უკავშირდება. არჩევნების გაყალბების შემთხვევაში შეიძლება შეიქმნას სამოქალაქო დაპირისპირების ფორმატი და ამ შემთხვევაში ოპოზიციას დაეხმარება რუსეთი. ესეთი ტიპის ვერსია ციркуლირებს. ახლა ამ ვერსიის პირველ ნაწილს არ ამბობენ, ბუნებრივია, რატო უნდა მოხდეს გაყალბება და რატო უნდა მოხდეს მე სამოქალაქო დაპირისპირება და პირდაპირ მეორე ნახევარზე გადადიან, რომ რუსეთი დაეხმარება აუცილებლად ამ შემთხვევაში ოპოზიციას. რუსული სამხედრო ნაწილების საქართველოში შემოსვლას მამუკა არეშიძე სხვა მიზნით არ გამორიცხავს. ირანის კონფლიქტის გამწვავების პირობებში ექსპერტი ვარაუდობს, რომ სამხრეთ კავკასიური პოზიციების გასამყარებლად რუსული არმია საქართველოს ტერიტორიას დერეფნად გამოიყენებს. საქართველოს შეერაღებულ ძალებზე ფაქტობრივად არ ხორციელდება სამოქალაქო კონტროლი. საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევებში თავდაცვის ბიუჯეტის კუთხით საქართველო უკვე შევიდა საშუალოდან დაბალი გამჭვირვალობის ქვეყანათა სიაში და დაღმავალ კატეგორიაში მოხვდა. არასამთავრობო სექტორი მიიჩნევს, რომ წლების მანძილზე პარლამენტი ბრმად ამტკიცებდა თავდაცვის ბიუჯეტს. არასამთავრობოები აცხადებენ, რომ შეერაღებული ძალები გამოსულია საპარლამენტო კონტროლიდან. თავდაცვის სამინისტროს ვიწრო კლანური ინტერესების სამიზნედ და ყველაზე გაუმჭირვალე უწყებად მიიჩნევენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ისინი ამბობენ, რომ სამოქალაქო კონტროლის განხორციელება შეიარაღებულ ძალებზე დასავლელი მოკავშირეების ერთ-ერთი მოთხოვნა, რომელიც ქვეყანაში არ ხორციელდება და შიშობენ, რომ დეპოლიტიზაციის გარეშე არმია შესაძლოა საარჩევნო მარათონში ჩაერთოს. რეალურად ხდება ერთი პოლიტიკური გუნდის კონტროლი შეიარაღებულ ძალებზე, რაც არამც და არამც არ უწყობს ხელს იმაში, რომ მოხდეს რეალურად ქვეყნის შეერაღებული ძალების განვითარება. თუ მას ყავს შეერაღებული ძალები მისი პოლიტიკური წნეხის ქვეშ და ყავს ის ადამიანები, რომელიც მის ყველა თქვათ ბრძანებას, სამხედროებზე მაქვს საუბარი, ყველა ბრძანებას თვალდახუჭული შეასრულებენ, შეიძლება ამის უამრავი მაგალითი არის მსოფლიო ისტორიაში, სადაც მოხდა შეერაღებული ძალების აშკარა ქვეყნის პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დავით დარჩიაშვილი, რომელიც პოლიტიკაში წასვლამდე სამხედრო სამოქალაქო ურთიერთობებს იკვლევდა, ადასტურებს, რომ არმიაზე კონტროლის მხრივ ხარვეზები არსებობს, თუმცა ამ მიზეს საომარი მდგომარეობით ხსნის. ქვეყანაში, რომელიც აგრესიის მუდმივი რისკის ქვეშ არის და რომლის იგივე სამხედრო შესყიდვებს საერთაშორისო დონეზე ყველანაირად ბლოკავს მეზობელი ქვეყანა, ხო, ეხლა იდეალური დანიის დონეზე, ვთქვათ, დაწყობილი სისტემა შეიძლება ნაადრევი იყოს, რომ მოველოდოთ და მოვითხოვოთ. ყველაზე ბევრი კითხვა სამხედრო ბიუჯეტს უკავშირდება. ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობის ლონდონის ოფისმა თავდაცვის ფინანსებთან დაკავშირებით საკუთარი ანგარიში გასულ წელსაც გამოაქვეყნა, რომელშიც საქართველომ დაღმავალი პოზიცია დაიკავა. იმის გათვალისწინებით, რომ გარკვეული ხარჯები დაფარული იქნება, მაინც რამდენად ხდება შესაძლებელი, რომ ბიუჯეტი გამჭვირვალე იყოს თავდაცვის სამინისტრო, ანგარიშვალდებული იყოს თავისი მოსახლეობის და არასამთავრობო ორგანიზაციების წინაშე. ახალ ანგარიშს ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა ორ თვეში, აგვისტოში წარმოადგენს. მკვლევარების შეფასებით საქართველოსთვის ეს დასკვნაც საკმაოდ მძიმე იქნება. პასუხი ულტიმატუმზე მიხეილ სააკაშვილმა საკონსტიტუციო ცვლილებებს ხელი მოაწერა. ბიძინა ივანიშვილი ამ ცვლილებებით არისარგებებს, რაც იმას ნიშნავს, რომ კოალიციის ლიდერი არჩევნებში მონაწილეობას ოფიციალურად არ მიიღებს. ოცნებაში ამბობენ, რომ პრეზიდენტმა საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ დოკუმენტს მოაწერა ხელი. დღეიდან 2014 წლის 1 იანვრამდე ევროკავშირის მოქალაქეებს, რომლებიც ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოში ცხოვრობენ, არჩევნებში მონაწილეობის უფლება ენიჭებათ. უკვე ცნობილია, რომ უპრეცედენტო ცვლილების მთავარი ადრესატი ამ უფლებით სარგებლობას არ აპირებს. ბიძინა ივანიშვილმა რამდენიმე დღის წინ ამის შესახებ პრეზიდენტი ღია წერილით გააფრთხილა. მოგმართავთ, არ მოაწეროთ ხელი საკონსტიტუციო ცვლილებას, არ გახვდები ანტისახელმწიფოებრივი ქმედების მონაწილე და არ გისარგებლებ საკონსტიტუციო ცვლილებით და არ მივიღებ მონაწილეობას საპარლამენტო არჩევნებში. ქართული ოცნების პრესპიკერი ამბობს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებით ივანიშვილის პოზიცია არ შეცვლილა. ჩვენს გეგმებში არაფერი არ შეცვლილა, ბატონი ბიძინას გეგმებში არაფერი არ შეცვლილა და ჩვენ ვაგრძელებთ იმ გეგმით მუშაობას, რომელიც ოქტომბერში მიგვიყვანს გამარჯვებამდე.
Bizina Ivanishvili, scătat hotelebas, argamoi, genos, constituit minicebuli, sarcione, upleba, parlamentis, juridul, sakit, ta comitetis, tamždomare, pavle, cublașuri, speculația, soțodeps. Bizina Ivanishvili, sak, supleba, monotilova, miho, sarcione, psi, camu, ihenem, suara, isam, șesa, zlebove, zes, misiga, da, sad, svetia, pactiertia, ovelgori, speculație, bi, masa, da, ca și ebito, tu, tu, igaca, se zgudeba, arcione, monotilova, supleba, ari, sa, sru. Constituționalistii Vahtan Khmaladze pikrops rom sa konstitucio tsrulebebit minichebuli uplebis gamoqeneba Ivanishvilistvis bevris momtsemi arts ikneba, radgan tsiritat sakitxebshi kartuli otsnebis lideri mains shezghoduli rcheba. Is ver gaxteba, tvkat ministri. Ver gaxteba premier ministri. Ver gaxteba parlamentis tamchdomare. Zvinaidan. Pirveli punkti ambobs rom saparlamento da saprezidento archevnebshi monatsiliobis upleba akt am pirebs. Tuki Ivanishvili sa konstitucio tsrulebit minichebul saarcheono uplebas ar gamoiqenebs mas archeonebshi Kenchisqlis ertadert gzat Saakashvilistvis ormagi mokhalakeobis tkhovnit mimarto archeba. Rogorc kartul otsnebashi amboben es sakitxi jer gadatsqvetili ar aris. Ახალი მემარჯვენეები კოალიცია ქართულ ოცნებას პოლიტიკურ ბრძოლას უცხადებენ. ბიძინა ივანიშვილის კრებთან კავშირზე ხელისუფლების შემდეგ უკვე მემარჯვენეები ალაპარაკნენ. დავით გამყრელიძე ბიძინა ივანიშვილის ბრალდებებზე გაბრაზდა და ჩოლ ზომიერ სტილს უღალატა. ის კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ინტრიგების ხლართვაში ადანაშაულებს. Ახლების ლიდერის გაღიზიანება მისივე თქმით ბიძინა ივანიშვილის მიერ მემარჯვენეების ხელისუფლების დამატებად მოხსენიებამ გამოიწვია. ქართული ოცნების ლიდერის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ შუა გასაკრებ სუბიექტებად ქრისტიან-დემოკრატები და ახალი მემარჯვენეები იგულისხმა, დავით გამყრელიძემ ბეჭდური მედიის საშუალებით უპასუხა. Tu Ivanishvilma praza imit gaamartla rom brali ormak tamashi dagdo es misim zagvruli taktika mgonia. Mas sur stilis tsamebita da braldebit moitsilos is adamianebi, romelta moskhidva da shesrutva ver shezlo. Ახალი მემარჯვენეების წევრი მანანა ნაჭყებია ლიდერის აზრს იზიარებს და პოლიტიკურ კოალიციას ღიად უპირისპირდება. ბიძინა ივანიშვილს არც ერთ შემთხვევაში და არც პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც კოალიციაში შედიან, არ ვაპატიებთ ცილის წამებას ახალი მემარჯვენეების მიმართ. არ ვაპატიებთ იმას, რომ ახალი მემარჯვენეების ხარჯზე მოისუფთავონ გზა. ქართულ ოცნებაში მემარჯვენეების მოქალაქეობრივი პოზიციის ნათლად გამოხატვას ურჩევენ და აცხადებენ, რომ შუა გაკრეფაში სწორედ ეს იგულისხმება. შუა უნდა გაიკრიფოს სწორედ ამას ნიშნად, რომ უნდა გქონდეს პოზიცია. Რომელ პოზიციაზეც ხარ, შენი პოზიცია არის მხოლოდ საპატივსაცემი. Მაგრამ აი ეს პოზიცია რო გიჭირავს, რომ იცით ხო, მაგრამ არა და იქნებ და ვნახოთ და როდესმე. Ეს არ არის მოქალაქეობრივი პოზიცია. Ახალ პოლიტიკურ რეალობაში ახალი მემარჯვენეების სუსტ პოზიციაზე საუბრობს ექსპერტი სოსოცის გარიშვილი. მისი აზრით, პარტიამ დღევანდელი რეალობის წინაპირობა პოლიტიკური რვიანის გაექვსიანებით თავად შექმნა. Უთხეში მომწყვდეული აღმოჩნდა, ჩემის აზრით, უბრალოდ ყოვლისა იმის გამო, რომ თავადვე მემარჯვენეებმა აირჩიეს ასეთი გზა, რომ ისინი მონაწილეობას მიიღებენ მხოლოდ იმ აქციებში, რომელსაც თვითონ დაგეგმავენ. Და გამორიცხეს საკუთარი პარტია რაიმე კოალიციური თანამშრომლობისთვის. Ექსპერტი ფიქრობს, რომ მემარჯვენეების მიერ მესამე პოლიტიკური ცენტრის შექმნის მცდელობა არარეალურია. Დღეს ახალი მოძრაობა ეროვნულები ჩამოყალიბდა, რომელშიც სხვადასხვა თაობის ადამიანები გაერთიანდნენ. ექსპო ჯორჯის საგამოფენო დარბაზში შეკრებილმა საზოგადოებამ დღეს ქვეყნის პოლიტიკურ მდგომარეობაზე, სოციალურ პრობლემებსა და ახლად ჩამოყალიბებული მოძრაობის სამომავლო გეგმებზე ისეობრა. მათ კოალიცია ქართულ ოცნებასთან და ბიძინა ივანიშვილთან თანამშრომლობის სურვილი აქვთ. ორგანიზაციას ხუთი ძირითადი მიზანი აქვს. Შეკრებილი არიან ადამიანები, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ ეროვნულობა არის უმთავრესი ღირებულება. Შეკრებილი არიან ახალგაზრდობა, რომელიც იზიარებენ, რომ ილია ჭავჭავაძის, მერაბ კოსტავას ზვიად გამსახურდიას გზა არის უმთავრესი გზა დემოკრატიული და ეროვნული სახელმწიფოს აღმშენებლობისათვის. ხალხს უნდა რომ იყოს თავისუფალი თავის არჩევანში და იცხოვროს ისე, როგორც მის სულს და გულს უნდა. Ისე რომ არ იყოს შებოჭილი, ვთქვათ, რაღაც უცნაური კანონებით, არ იყოს შებოჭილი რაღაც აკრძალვებით ხელისუფლებისაგან და მისი უფლებები იყოს დაცული. დღეს ამ მოძრაობის მთავარი დანიშნულება არის იმ დიდ ოპოზიციურ ერთობასთან ერთად, რომელსაც ქართული ოცნება ჰქვია, დაამარცხოს და შეცვალოს არსებული ავტორიტარული რეჟიმი და ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში დამყარდეს დემოკრატიული რეჟიმი. 900.000 ევრო ჯარიმა 90.000 ევრო შემოწირულობისათვის. კონტროლის პალატა გერმანიის მოქალაქე ბიძინა გიორგობიანს საქველმოქმედო ფონდში ჩარიცხული თანხისთვის აჯარიმებს. სამართალ დავღვევის ოქმი პალატამ იმის სამარძე გადააგზავნა, სადაც გიორგობიანი უკვე წლებია აღარ ცხოვრობს. თანხა, რომელიც პატიმრების ოჯახებს და პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლებულ ადამიანებს უნდა მიეღოთ, ფონდ ქომაბგის ანგარიშებთან ერთად დააყადაღეს.
Controlis palatam bizina Georgopiani Pontkomagis angarizhe de charitsquli tanxis 10000 odenobi daajarima. Germaniashi mtskhovreb emigrants 90000 evros gamo 900000-is gadaxta daagisres. Bizina Georgopianma, romelits misive sajaro ganxadebis sapuzvelze dakavshirebulia kartuli otsnebis gegmebtan, sakartveloshi aralitsenzirebuli bankidan kanonis dadgenili motkhonebis dargovit 2012 tslis 10 mayis 90000 evros odenobit ukanono shemotsirulova ganakhortsiela. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამის დირექტორი ნინა ხატისკაცი კონტროლის პალატის ქმედებას უკანონოდ მიიჩნევს, რადგან გიორგობიანისთვის პირველ ეტაპზე რეკომენდაცია უნდა მიეცათ თანხის უკან დაბრუნების შესახებ, თუმცა მას არავინ დაკავშირებია. ჩვენ გონია, რომ ამ შემთხვევაში დაჯარემება არ არის ის ფორმა, რომელიც კონტროლის პალატას უნდა გამოეყენებინა და ამ შემთხვევაში ეს არის უკანონო, იქიდან გამომდინარე, რომ შემოწირულება, ანუ გადარიცხვა თანხისა, განხორციელდა მანამდე, სანამ ადამიანს შეიძლება ცოდნოდა ამ კომპანიის დაკავშირებულობის შესახებ. Controlis palatas rom shemomtsirvelisvis araperi utsnobebia amas Georgobianis adasturebs. Upro metits mistvis samartal dargovis okmits ki ar gadaoutsiat. Bizina Georgobiani Germaniis mokalakia da mistvis gaugebaria rogor apireben jarimis amoghebas. Controlis palatas chemtan aranairi kavshiri ar khonia, arts tserilobiti da arts zepirsitqvieri. Iseni mividnen im sakhshi sadats me uke 18 tseli ar tskhovrob. Da, ik stilobne ro daetovat ragat tserili, romelits chema khandazmulma dedam ar miigo. Jarimas ukanonod miichnevs saertashorisso Pontkomagis tamjdomare Ia Metrevelits. Bizina Georgobianis admits ganxortsielebuli khmedebebi kontrolis palatis mier, es ar aris kanonieri. Bizina Georgobianis sakutari simartlis datsva sasamartloshi apirebs, man qvela saciro dokumentatsia Germaniis mokhalakis pasporttan ertad sakartveloshi ukve gamoagzavna. Batumshi 50 gmiri saplavtan 40 sartuliani shenoba shendeba. Qopil tavisuflebis moedanze mshenoblobistvis teritoria turkuma kompaniam ertlarats sheizina. Garigebamde khalakis sakrebulo moedan statusi sheutsvala da gmirtas kveri daarkva. Opozitsia turkuli kompaniis sasargeblot korruptsiul garigebaze saobrobs chveni reportaji Batumidan. 1921 წელს ბათუმისთვის ბრძოლაში დაღუპული 50 ქართველი საფლავთან 40 სართულიანი შენობა შენდება. Satamjan System Inshaati ashenebs. Turkulma kompaniam qopil tavisuflebis moedanze 2900 kvadratuli metri Levan Varshalomitsis brdzanebis sapuzvelze ert larad iqida. Khalakshi urbanizatsiis protsesebi ar unda shechertes da archireba strafi tempit da stori kutkhit unda gamitardes. Is territoria ro sadats romelis ari khalakistvis qolaze tsminda. Anu is adgels sadats ganisveneben da dasfleblebi arian izgmirebi Maznieshvilis regularuli armis mebrdzoli problemats aqara sheunarchunes dedasamshoblos. Es territoria ar gadatsemula. Ადგილობრივი თვითმმართველობის კანონით თუ ადგილს თავისუფლების მოედანი ეწოდება, მისი გასხვისება აკრძალულია. Ამ ტერიტორიას კი თავისუფლების მოედნის ნაცვლად საკრებულოს გადაწყვეტილებით გასული წლის 30 დეკემბერს გმირთა სკვერი ეწოდა, რამაც გაყიდვის პრობლემა გადაჭრა. Arheolog Irakle Chavleishvilisvis Gmirta Squares gaqedva miugebelia. Chven aghmoachinet, es kide vashi sapshta kavshir iqo, es samarxi. Gavtkhare da amaze upro tsminda adgili kartvelobs dges aragva. Qvelaze tsuts izmarshis ver tsarmovidgendi tu ikhamdets mividoda es khelisupleba ro am moedans, romelsats tavisuflebis moedani kvia da Ilia Chavchavadze zegdi ro gadmoitaniza tkves ro es ari Batumistvis da sakartvelos qvelaze tsminda adgili, amasats gaqidda. Sistemul Inshaati aqarashi 6 tvis cin daregistrirda. Kartuli otsnebis tsevri Kobachkheidze turkuli kompaniis sasargeblot korruptsiul garigebaze saubrobs. Am shemtkhovashi imdeni mitsis nakvedzea, imdeni valdebuleba aghebuli aghmsheneblobis, rom itsvebs seriozul ejvebs, ro es arari am es sheitsas korruptsiis nishnebs. Ramogebas nakhavs am investitsiits sakhelmtsipo da raton gakhta autsilebeli gmirta skveris gaqidva. Am შეკითხვაზე პასუხისგაცემას ლევან ვარშალომიძე მოგვიანებით დაგვირდა. Აჭარის პირველ პირს ბათუმელების ნაწილი ოსმალეთის იმპერიასთან ბრძოლაში დაღუპულთა საფლავების დაცვას თხოვს. ინვესტორს კი მშენებლობის სხვა ადგილზე დაწყებას ურჩევს. ამ მოთხოვნით ბათუმში მდუმარე აქციაც გაიმართა. Siris regimis cinamdeg shesazula samkhedro mokmedebebi daiqos dasalochi libiis scenars ar gamoritsxaven. Bashar Asadis datsvas khod rusetit stilobs evropelebis shemdeg sirial diplomatebs turkebits adzeveben amasobashi Siris khalakebshi opozitsiasa da samtarobo zaleb shoris sheragebuli dapirispireba gzeldeba. Ქალაქომში მიამბოხებსა და სამთავრობო ძალებს შორის დაპირისპირება გრძელდება. ბრძოლის სამსახველი ახალი ვიდეო კადრები ინტერნეტით გავრცელდა. Ბოლო დღეებში სირიაში 100 მეტი მშვიდობიანი მოქალაქე დახვრიტეს. გაეროს დამკვირვებლებმა ქვეყნის აღმოსავლეთით 13 ხელებს შეკრული გვამი აღმოაჩინეს. ისრაელის თავდაცვის მინისტრი ასადის რეჟიმის წინააღმდეგ ქმედით ზომებს ითხოვს.
იმ დინარე მოვლენები მსოფლიოს აიძულებს რომ კონკრეტულ მოქმედებას მიმართოს. Რაც მოხდა ეს კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულია. თავი არ უნდა მოვიტყუოთ და არ უნდა ვიფიქროთ რომ რადგან ხალხი იხოცება ასაც ღამით მშვიდად არძინავს. Უფრო მკაცრ განცხადებას აკეთებს ფრანსუა ოლანდი. საფრანგეთის სირიაში სამხედრო ინტერვენციას არ გამორიცხავს. თუმცა საბრძოლო მოქმედებებში გაეროს მხარდაჭერის შემთხვევაში ჩაერთვება. Filosofii Bernard Henry s-a mhedro intervenția zesa ubrobda, rața erta șorisos samartlis charchoeb și gamorit schuliararis. Concretul atki gairos ușișroebis sabjos rezoluții smirebis șemtrevași. Ahlaciunzea pasuhism geblobarom ruseti da cineti da varțmunot, da vipovot gamo savali romelit mainz da mainz samhedro chaurevlobis auțile globas argulis. Siris regimis inahdec samhedro operațias ruseti categoriul atecinahdeceba. Ჩინეთმა და რუსეთმა გაეროს უშიშროების საბჭოზე დამასკოსთან დაკავშირებით ორი რეზოლუცია დაბლოკეს. ასადის მიმართ მკაცრი ზომების მომხრეა თურქეთი. ბოროტება იქნება თუ ამ სისასტიკეს დუმილით უპასუხებენ. ვინც ტირანიის გვერდით დგას ის თავად არის დიქტატორი. ჩვენ ვერ ვიქნებით ჩუმად. სანქციები უნდა გაფართოვდეს. სირიელ დიპლომატებს 72 საათში თურქეთის დატოვება მოთხოვეთ. ერთი წლის წინ სირიაში დაწყებულ დაპირისპირებას 15000 ადამიანი ემსხვერპლა. 10000-ობით კი დევნილად იქცა. Julian Assange-მა ექსტრადიციასთან დაკავშირებით ლონდონის უზენაეს სასამართლოში საქმე წააგო. ვიკილიქსის დამფუძნებელი შვედეთის სასამართლოს წინაშე წარსდგება, სადაც მას სექსუალური ძალადობის საქმეზე დაკითხავენ. ბრალდებულს მიაჩნია, რომ მის წინააღმდეგ ბრალდებები პოლიტიკურადაა მოტივირებული. Assange-ის ადვოკატი დღევანდელი განაჩენის ევროპის სასამართლოში გასაჩივრებას აპირებს. Julian Assange სასამართლო დარბაზში არ იმყოფებოდა, როდესაც უზენაესის სასამართლოს თავმჯდომარემ 7 ნაფიც იმსაჯულის გადაწყვეტილება გამოაცხადა. უმრავლესობის გადაწყვეტილებით შვედეთის მიერ ბატონი ასანჟის ექსტრადიციის მოთხოვნა კანონიერია და შესაბამისად მისი სარჩელი სასამართლომ არ დააკმაყოფილა. Assange-ის ადვოკატი წელიწად ნახევრის განმავლობაში სხვადასხვა სასამართლო ინსტანციაში იბრძოდა, რათა თავიდან აეცილებინა მისი შვედეთში ექსტრადიცია, სადაც ასანჟის სექსუალური ძალადობის საქმესთან დაკავშირებით უნდა დაიკითხოს. თავად ბრალდებული თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და ბრძოლას არ წყვეტს. Assange-ის ადვოკატი დღევანდელ განაჩენს ევროპის სასამართლოში გაასაჩივრებს. Უზენაესი სასამართლოს განაჩენი ეწინააღმდეგება ვენის კონვენციის მე-6 მუხლს სამართლიანი სასამართლო მოსმენის შესახებ. Უმრავლესობამ გადაწყვეტილება მოწმეთა დაკითხვისა და ჩვენების გაუთვალისწინებლად მიიღო. Julian Assange-ის სახელი სკანდალურ ვიკილიქსს უკავშირდება. თავისავე ვებგვერდზე ათასობით საიდუმლო დოკუმენტის გამოქვეყნებით Assange-მა მსოფლიოს ბევრი ქვეყანა აზარალა. Იმ შემთხვევაში თუ შვედეთის სკანდალურ ჟურნალისტს შეერთებულ შტატებს გადასცემს, მას სავარაუდოდ სამუდამო პატიმრობა ემუქრება. Mark Zuckerbergi მსოფლიოს 40 უმდიდრეს ადამიანს შორის აღარაა. Facebook-ის დამარსებლის ქონება 14.7 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე შემცირდა. Ჯერ კიდევ 25 მაისს კი ეს ციფრი 16.2 მილიარდი იყო. 28 წლის ბიზნესმენის ქონების შემცირება საფონდო ბირჟებზე Facebook-ის აქციების ფასის მკვეთრა ვარდნამ განაპირობა. Სოციალური ქსელის ერთი აქციის ფასი ბოლო 2 კვირის განმავლობაში 38 დოლარიდან 29 დოლარამდე დაეცა. Მავნებლები ლისის ტბაზე და სოკოვანი დაავადებები გლდანსა და დიღომში. ქალაქის მწვანე საფარს საფრთხე ერთდროულად რამდენიმე ადგილს ემუქრება. ფიტოსანიტარულ მდგომარეობას თბილისში საგანგაშოს უწოდებენ სპეციალისტები. შექმნილ ვითარებაზე კომენტარს არაკეთებს თბილისის მერია. Lisis tbaze mtsvane safari mavnebleba seriozulad daazianes. Tserebma romelsats specialistebi tiripis chrchils uzodeben randomime adgilas khveebze potlebi mtlianat chechames. Ori dghis tsin როცა დილით გამოვიარე პატარა ხეები ამის ზემოდან აგერ რაღაც 50-იოდე მეტრში უკვე იმ პატარა ხეებზეცაა გადასული და არა მხოლოდ ხეებზე იცით აი ნახეთ ეს ქსელები ეს ისინი მოდებულია უკვე აბსოლუტურად გაურკვეველ ნივთებზეც. Როგორც მცენარეთა დაცვის ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელი განმარტავს, ეს მავნებელი საქართველოში ადრეც გვხვდებოდა, თუმცა მისი ასეთი სიმრავლე არ შეინიშნებოდა. კარლო კიკოლია მავნებლის გავრცელების მიზეზებზე საუბრობს. ბოლო 30 წელია მოკლედ არ მავნებობდა ეს ერთეული რაოდენობით იყო. ალბათ კლიმატურმა პირობებმა გამოიწვია, შეიძლება გლობალურმა დათბობას აქვს ძალიან ბევრი ფაქტორები, რამაც გამოიწვია მისი მასობრივი გამრავლება. Არ წარმოადგენდა სერიოზულ მავნებელს და არც ყურადღებას არ ვაქცევთ არასდროს ამას. ზომები არის მისაღები, რაც შეიძლება დრო ჩქარა. ტირიფის ჩრჩილის გავრცელება თბილისში კიდევ ერთ ადგილას, ჯიქიას ქუჩაზეც დაფიქსირდა. თუმცა ქალაქის მწვანე საფარს კიდევ ერთი არანაკლებ მნიშვნელოვანი პრობლემა. მცენარეთა ვეგეტაციის პერიოდში წიწვოვანებში გავრცელებული სოკოვანი დაავადებებიც ემუქრება. კატასტროფული მდგომარეობა, იმიტომ რომ გლდანში, ქერჩის ქუჩაზე არანაირი ზომები არ არის მიღებული.
ლისისტვის ტერიტორია თქვენ თვითონ დარწმუნდით რა დღეში არის და ხმას არავინ არიღებს. განვახორციელეთ 10 ობიექტის მონიტორინგი, მათ შორის ლისისტვის ტერიტორია და სოკოვანი დაავადებები გამოვლინდა თითქმის მთელ თბილისში. Specialistii au განმარტებით გავრცელებული მავნებლებისა და დაავადებების პრობლემა სასწრაფო შეწამლით უნდა გადაწყდეს. Ქალაქის ფიტოსანიტარული მდგომარეობისა და მავნებლების გავრცელებაზე კომენტარს ტრადიციულად თავს არიდებს თბილისის მერია. Დღეს საღამოს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე შვედეთიდან დაბრუნდა. პატრიარქი 15 მაის პარიზში გაემგზავრა, სადაც ფონდი ამნანას ორგანიზებით ქართველმა მომღერლებმა უწმინდესის აღსაყდრებიდან 35 წლის იუბილისადმი მიძღვნილი კონცერტი გამართეს. პარიზიდან პატრიარქი სამედიცინო გამოკვლევების ჩასატარებლად შვედეთში გაემგზავრა. თბილისში დაბრუნებულ ილია მეორეს წმინდა სინოდის წევრები და მრევლი დახვდა. ჩამოსვლის შემდეგ უწმინდესმა სამების საკათედრო ტაძარი მოილოცა. Იყავით პარიზში, იყავით შვედეთში, მრავალი ქართველი ვნახე, გავლოცეთ ჩვენი ქართველი. საქართველოს არაფერი არ ჯობია, საქართველო არის გამორჩეული, მიწა და გამორჩეული ხალხია. დაგლოცოთ თქვენ და სრულიად საქართველო. Soplio bestsellerის ავტორი საქართველოში თბილის ამერიკელი ჟურნალისტი და მწერალი ქეთრინ შულცი ეწვია. დღეს წიგნის მაღაზია ლიგამუში ამერიკელი ავტორის წიგნის „როცა ცდები“ პრეზენტაცია გაიმართა მსოფლიოს ცნობილი გამოცემების პუბლიცისტისა და მწერალის 9 დღის განმავლობაში საქართველოს 7 ქალაქი და 5 უნივერსიტეტი უმასპინძლებს. Რა ხდება მაშინ, როცა ვცდებით და როგორ უნდა მოვიქცეთ, თუ კი არასწორი ნაბიჯები უკვე გადავდგით? ამერიკელი ჟურნალისტი ქეთრინ შულცი შეცდომების დაშვების უფლებას გვაძლევს, ოღონდ ერთი პირობით, ჩვენივე შეცდომებზე უნდა ვისწავლოთ. I'm wrong all the time. I make მე მუდმივად ვუშვებ შეცდომებს, ხშირად ვარ მტყუანიც. ჩვენ ადამიანები ვართ და ეს ბუნებრივიცაა. ადამიანებს ყოველთვის სურთ, რომ მართლები იყვნენ პირველ რიგში საკუთარ თავთან. ხშირად ისეთ თემებზე ვძღელავთ, რომელიც შემდეგ ძალიან უმნიშვნელოდ გვეჩვენება. ერთ დღესაც მე მივხვდი, რომ ეს საყოველთაო პრობლემა იყო. საყოველთაო პრობლემა პროფესიით ფილოსოფოსმა, ჟურნალისტმა, რომელიც თავის თავს უკვე შეცდომოლოგს უწოდებს, ერთ წიგნად დაწერა და მას „როცა ცდები“ დაარქვა. Ეს არის წიგნი, რომელიც მოგვითხრობს, თუ რამდენად ჰუმანურია ყველა ცოდვა. ადამიანებმა უნდა შეძლონ დაბრკოლებების უმტკივნეულოდ გადალახვა, მათ უნდა შეძლონ ცხოვრების ხიბლის დანახვა. ქეთრინ შულცის „როცა ცდები“ არის ფსიქოლოგიური წიგნი, რომელიც ერთდროულად ეხება გლობალიზაციას, ეკონომიკას, გარემოს დაცვას, პოლიტიკასა და ფილოსოფიას. Მართალია, ეს სამეცნიერო ნაშრომი არ არის, მაგრამ თან ჟურნალისტი მეცნიერულად წოდება ყველა საკითხს. რჩევა ამ კითხველისადმი, რომ შეცდომა კი არ დაომალოთ და კი არ შეგვწყვეტს, უბრალოდ ვაღიაროთ. 15 ენაზე ნათარგმნი მსოფლიო ბესტსელერი საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაცია რადარამმა შემოიტანა. კომპანიის არაქართველ დამფუძნებელს, რომელიც უკვე კარგახანია თბილისში ცხოვრობს, მიაჩნია, რომ ამ შინაარსის წიგნი საქართველოში ძალიან აქტუალური იქნება. რადარამი ცდილობს ყოველთვის ურად გამოსცეს მსოფლიო ბესტსელერები. ამჟამად არჩევანი ქეთრინ შულცის წიგნზე შევაჩერეთ. დიდი ხანია საქართველოში ვცხოვრობ და ვხვდები, რომ აქ ადამიანები ყველა უმნიშვნელო შეცდომასაც კი ძალიან მტკივნეულად განიცდიან. მათ აქვთ მოთხოვნილება, რომ მუდამ მართლები იყვნენ. ტრაგედია სისუსტეა და არა შეცდომა. პასუხები კითხვებზე, თუ რატომ გვსიამოვნებს ასე ძალიან ჩვენი სიმართლე და როგორ ვიაროთ მშვიდ და სწორგზაზე, უკვე ქართველი მკითხველისთვის ერთ სქელტანიან წიგნად და მიზერულ ფასადაა ხელმისაწვდომი. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით გოგი სწავლობს საკუთარ შეცდომებს. ვცდილობ, მაგრამ ყოველთვის არ გამონდის, მინდა გითხრა. სხვის შეცდომებზე უკეთესად სწავლობ ხოლმე. კარგია, ძაან. საღამოშიდობის ენათია. ძალიან მოკლედ ვიტყვი, გადაცემის პირველ ნაწილში გვეყოლება იურისტი ზაქარია ხუცნაშვილი, მასთან ვისაუბრებთ საკონსტიტუციო ცვლილებებზე და ქართული ოცნების მომავალ გეგმებზე, ამ ცვლილებების თვალსაზრისით უკვე, როგორც ცნობილია, ცვლილებების გამო არჩევნებში მონაწილეობაზე ბიძინა ივანიშვილმა უარი განაცხადა, ასევე ცნობილია, რომ ივანიშვილი მაინც მიმართავს პრეზიდენტს თხოვნით აღუდგინოს მას საქართველოს მოქალაქეობა, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ესეც არ გაამართლებს, რამდენად სწორი იყო ივანიშვილის ნაბიჯი, რა შეფასება ები მიიღო ამ ნაბიჯმა, ამაზე ვისაუბრებ ზაქარია ხუცნაშვილთან. მეორე ნაწილში თემა, რომელიც ბოლო დღეებში ძალიან აქტუალურია, თუმცა ცოტა სხვა კუთხით, ზოგადად განათლების სისტემაში მიმდინარე მოვლენებზე გვინდა ვისაუბროთ. გამოიკვეთა კი ტენდენცია, შეიძლება ითქვას, რომ განათლების სამინისტროს თანდათან ძალოვან უწყებას ემსგავსება, მისი ხელმძღვანელები მთლიანად პოლიციიდან და საჯარო აღსრულების სამინისტროდან არიან, როგორც ჩანს. და გადაცემის ბოლოს უკვე კახი კალაძე, ყველასათვის ცნობილი ქართველი ფეხბურთელი,
Balutgea e bizgama lovași, masta dacă o șerbită, zalian beuri informații o celdebă, este tipul canastului informații, italiei poliția, misi Milanis Bina Gacrica. Madlova, da, dar mate, vi-a făcut să mă trăiți ahale, am vizit asul la Bisana Vegawa, e tărșit, când nu urăbdit mețcrear, scrasa, zainat, el a zis, uite, ne-a dat mefalam, de gem, știu, vina, fa, misi.